კილავ მშვიდობისა, დიდება უფალი. აკურთხო თქვენი ქალაქი ვთქვათ მოწვევი უფლის სადიდებლად. დიდება უფალს მომოდალებო, დიდება უფალს. ლოცვა თუ გადაგვარჩენს და გაგვაერთიანებს ჩვენ თორე არც ერთი არავისი სხვა სწავლება ჩვენ არაფერ კარგს არ მოგვიტანს. დიდება უფალს. ვთქვათ პირველი ფსალმუნი და ვთქვათ ფსალმუნები. ვადიდოთ უფალი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. მამა გაბრიელი ზეთი გვაცხოს მთელ ქართველობას. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. მოგესალმებით, ვებოდებო დიდება უფალს. ვთქვათ დილის ლოცვები. ერთი წუთით. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ვთქვათ პირველი ფსალმუნი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთო მთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნებაი მისი და სჯულსა მისსა ზრახავენ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასცვივენ და ყოველივე რაისა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელი აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. ამინ უფალო, წარწმინდე ყველა ურჯულოება. წარწმინდე ყველა ურჯულოება, რომელიც არის შემოსეული ჩვენი ქართველი სულებში. ფსალმუნი ვთქვათ მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩემნი და მრავალნი აღდგეს ჩემზე და მრავალთა რქვან სულსა ჩემსა, არა არს ცხოვრებაი მისი ღრმთისა მიერ მისისა. ხოლო შენ უფალო წე ჩემდა ხარ, დიდება ჩემდა და ასამაღლებელ თავისა ჩემისა. ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა ჩემი მთი წმინდით მისით. მე დავწევ და დავიძინე და განვიღვძე, რამე თუ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარემომიცვეს მე. აღდგე უფალო მაცხოვნე მე ღმერთო ჩემო, რამე თუ შენ დასცენ. ყოველნი რომელი მე მტერნეს მე ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ უფლისა იარს ცხოვრებაი და ერთსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი გვაკურთხე უფალო. გაგვწმინდე ბოროტისაგან შემოსეული რო არის ჩვენ მიწა-წყალს, განდევნე ყველაფერი ბოროტეული ჩვენი ქვეყნიდან. ამინ უფალო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიე. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ამინ. მოვტრიალდეთ, ეხლა აქეთ ვთქვათ. ბალახვნისკენ გადავინაცვლოთ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ მე, ღმერთო, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე. მიწყალე მე უფალო, რამე თუ უძლურ ვარ. განმკურნე მე ღმერთო, რამე თუ შემიძრწუნდეს ძვალნი ჩემნი და სული ჩემი შეძრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე ჩვენ წყალობისა შენისათვის, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილისა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ, დავშვერ მე სულთქუმითა ჩემითა, დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩემი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო, განრისხდა გულისწყრომითა თვალი ჩემი, განვკფთი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განმეშორენი ჩემგან ყოველნი მოქმედნი უჯლოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩემისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩემისაი, უფალმან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა, სხვენოდენ და შეძრწუნდეთ ყოველნი მტერნი ჩემნი, მართლუკუნ იქცეთ და სხვენოდენ ფრიად და მსთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. დიდება უფალო შენ სახელს, გვიხსენი ბოროტისაგან, გვიხსენი ყველაფერი, რაც ეხება მამონას. გაწმინდე გულები და სულები ჩვენი ღმერთო და გვაპატიე. იცოცხლე ძამია. უფალო, ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა, პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის. რაით ამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი. რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითთა შენთანი, მთოვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რაიმი ანგელოზთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა, უფალო ღმერთო ჩვენო, ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. აკურთხე უფალო ჩვენი ქვეყანა სიწმინდით, მადლით, სიყვარულით, სითბოთი, მზის სინათლით. გაწმინდე ჩვენი გაბოროტებული სულები, გულები, ჩვენი მთავრობები,. ჩვენი პრეზიდენტი, ჩვენი პრემიერ-მინისტრი, ჩვენი დეპუტატები, ჩვენი მოსამართლეები, ექიმები, ჩვენი გაპარსული მღვდლები გაწმინდე ბოროტისაგან გიწამონ შენ სიმართლით ყველამ უფალო. ვთქვათ ფსალმუნი მე-12. ვიდრემდის უფალო ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან ღმერთო, ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულისა ჩემისა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე. ვიდრემდის ღმერთო ამაღლდებოდის მტერი ჩემი ჩვენზე და მოიხილე შეგესმენ ჩემი უფალო ღმერთო ჩვენო, განანათლენ თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინო მე სიკვდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩემან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიზრა, ხოლო მე წყალობასა შენსა ვესვავ ღმერთო, იხარებდეს გული ჩემი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდე უფალსა კეთილისყოფელსა ჩემსა და ვაქებდე სახელსა ღვთისასა მაღლისასა. ამინ. ფსალმუნი მე-14 ვთქვათ. უფალო ღმერთო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა იენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო. შეურაცხ მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუძოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ცეცხლი მისი არა მისა აღნადგინება და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იზრას მარად ჟამს. ამინ. ვთქვათ ფსალმუნი 22, მერე ვთქვათ გოდება. უფალმან მწყსოს მე და მე არა იმაკლდეს, უფალო გვწყსოს, უფალო გვწყოს ჩვენ და ჩვენ არა იგვაკლდეს. ადგილსა მწუანვილსა მუნ დაგვაკვიდრე ჩვენ, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდე ჩვენ, მოაქციე სული ჩვენი და გვიზღოდე ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელსა შენსათვის უფალო. ვიდოდი ღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა და არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთა თანა ხარ ღმერთო, კვერთხმან შენმან არა და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის მცეს მე. განმზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასურმელმან შენმან დამა თრო მე ვითარცა ურწყულმან, წყალობაი შენი უფალო თან ამავალ მეყავ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა, დამკვიდრება ჩემ და სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. ამინ. დიდება უფალს, დიდება უფალს, მამა ძეს და სული წმინდას, დიდება უფალს ნებოდადეო. ვთქვათ ეხლა გოდება, შევატრიალოთ ახლა მეორე მხარე ვაკურთხოთ. გოდება ჩვენ მთავრობებს, სულ გაყიდულებს, ფულზე რო გაყიდნენ ჩვენი ქვეყანა. რო არ ედარდებათ არც ენა, არც მამული, არც სარწმუნოება, საცოდავები. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე,. მამხილებინი აღვირში მამები ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები აგზნობინე ტანჯვა ამირანისა ღალატი ცოლისა ღალატი ქმრისა. ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა დაე იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა კანდელი უბნელე ცოდვისა. ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა ღვენთე მათი ძარღვები აბღავლე უფალო მტერი შენი შეგვიბრალე ღმერთო ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ მურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო რათა ასპიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით ჭირით კუპრით დამატლე მათი ნაღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ყველასა უფალო, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, არამზადებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფისწეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა ғვდლისა, ტაძრების ბოქლომი დამკეტველისა. ამინ უფალო, გაწყვიტე მათი ჯიში და ჯილაგი ყველაფერი უბოროტების, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსა ქვეყნისა საქართველოსა. ყველაფერი იციან და მაინც ჩადიან ბოროტს და ამხილე უფალო მაგ ბოროტება ყველაფერი საქართველოდან. დაიხსენი ჩვენი მიწა-წყალი კერპთა ყვანისმცემლობიდან ფული რო უყენიათ ღმერთზე წინ დაიხსენი ჩვენი ქვეყანა. ვთქვათ ფსალმუნი მესამოცე სადიდებლად. ხალხო, ეს ვარსკვლავი არის ღვთისმშობლის ვარსკვლავი. ზოგიერთი დადებილებული არის, თვალებში ვერ იყურება კარგად. აი რვაქიმიანი ვარსკვლავი ღვთისმშობლის ვარსკვლავია და ნუ მაბლოკიებთ თავს. ტრაკები დააყენეთ და ღმერთი იწამეთ. ფსალმუნი 60. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა. კი დიდქან ქვეყანისაი შენ და ღაღად გვყავ მოწყინებასა გულისა ჩვენისასა. კლდესა ზედა აღმაგვაღლე ჩვენ, გვიზღოდე ჩვენ და იყავ ჩვენ და სასო, გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა. დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარადჟამს უფალო, დავეფარო მე საფარველსა ფრთეთა შენთასა ღმერთო, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინნე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღედმდე ნათესავითი ნათესავად. დაადგრების მარადჟამს წინაშე ღვთისა წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდე სახელსა შენსა მარადჟამს უფალო და მიხსნე ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადისა მრავალჟამიერ. ვთქვათ მესამე ფსალმუნი და დაგემშვიდობებით. აქა ვარ მე დღეს პირველ საათამდე, გამოდით კაცებო, ქალებო, დედებო, გამოდით მივხედოთ ქვეყანას. შეუსწოროთ საწყლებს, რას გვანან ჩვენი შვილები. შვილები არ გადარდებთ? შეჭამა ეშმაკმა. ჩვენზე მეტი იქნებიან მალე შავკანიანები და პაკისტანელები და არაბები. აგერ უკვე ჩვენზე მეტი დადიან. გონს მოდით, გონს მოგვიყვანე ღმერთო. არ წაახდინო ჩვენი ქვეყანა. ფსალმუნი მესამოცე, 66 ბოდიში. ღმერთო, გვიწყალენ ჩვენ და გვაკურთხე ჩვენ უფალო. გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ ღმერთო. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი უფალო. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი რამე თუ განსაჯნენ ერნი სიწრფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი ამინ. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, ქვეყანა მან გამოსცა ნაყოფი თვისი. მაკურთხენ ჩვენ ღმერთო, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთმან ჩვენმან, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთმან და ეშინოდნენ მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. ღმერთო, განდევნე ყველაფერი ბოროტი ჩვენი მესვეურებიდან, ჩვენი ქვეყნის მმართველებიდან, ფურცლზე რო არიან დაშინებულები და დახამებულები, განდევნე ყველაფერი ბოროტება მათი სულებიდან, თორე წაგვახდინენ უკვე მაგ მშობელ ძაღლებმა. რა უნდა მსოფლიო ჩემპიონს პარლამენტში, მაგრამ მილიონრები არიან მას მშობელ ძაღლები და ფულის მამონა ერევათ, უკვე ცოდვები არიან ხალხო, ჩვენ თუ არ გავდექით ფეხზე, მაგენს არაფრის წრაკი არა აქვთ. გაიგეთ ეგი თქვენ? მაგენი ერთმანეთს არ ენდობიან, იმიტომ რომ ფულია მათი ნდობის პირველი წყარო, ცოდვები არიან ხალხო, გაიგეთ. ხალხის საშველია ისე გადასარჩენი ქვეყანა, ჩვენი ყველა, ჩვენი ბატონების, ჩვენი მოყვანილი არიან მაგენი ყველა. და ჩვენ მივატოვეთ უფალი და იმიტომ ვართ ამ ასეთ დღეში. ღმერთმა აგვიხილოს გონება დაცემულებს. მღვდლებო, თქვენზე იქადაგა გარდაცვალებული ცხონებული ამბროსის მამამ. ჯოჯოხეთში ჩახვართ ყველაო, ტაძრის კარებებს რო კეტავთო, ღვთისმშობელი ტირისო, იესო ტირისო ტაძრებშიო, გასაღებებზე რო კეტავთ კარებებს. თქვენ უდღეურეობო თქვენ, ვინ მოგცათ უფლება ღვთის კარების ჩაკეტვის, ვინ მოგცათ თქვენ ძაღლის ნაშიერებო თქვენ რა მოგივიდეთ მაგის გულის და ნახავთ თქვენ აგენ ქუსლების დაჭრას სიხარულით შემოუწვდენ ქუსლებს. ხალხი ქართველი გითმენთ, მაგრამ ხო იცით რას გიზამენ? პაბებს გაიხდით და ვერსად ვერ გაიქცევით. სიკვდილს ინატრებთ და არავინ არ მოკლავთ. თქვენ ძაღლებო, წვერგაპარცულები რომელი მღვდლები ხართ თქვენ? რა მღვდლები ხართ? თქვენ არ ამზადებო, წვერგაპარცულები დადიხართ. ანათემა თქვენ კუდიანობას ყველაფერს არ ამზადებო. წაახდინეთ ქვეყანა. დროებით ძმებო დადებო, კიდე შევხვდებით. მაკუნია სალამი შენ გეხუტი.